გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას, მე დღეს წარმოგიდგენთ GTA 5 Online-ს ბატონ ირაკლისთან ერთად. მოგესალმებით ყველას, ბიჭებო, გოგოებო. და დღეს ბიჭებო მინდა კიდე ერთი კლასიკური მანქანა ავაწყო და ირაკლი აწყობს Lamborghini Gallardo-ს. ანუ Lamborghini Gallardo არ არის, მაგრამ გავს ძალიან, ასე რომ ჩვენ ესე ვეძახით. ეხლა ერთ სუბსკრიპტორმა მთხოვა კიდე რომ კურმა შიგნიდან დამათვალიერებინეო და აჰა ძმაო, ესაც კურმა შიგნიდან, აი. ესე. ნახე რა მეჯახა რა. აი ეს არის კურმა შიგნიდან, ჯიგარო. ირო. რა. წავალ ეხლა მიავიღებ ჩემ მანქანას, ე? ხო. გაიგე? მიდი. და შეუდგეთ დატუნინგებას, ძმაო ალემაო. ძალიან ბევრი კომენტარები იყო, რომ გიო დაატუნინგე კიდე მანქანა გვაინტერესებს, აქეთ იქით. როგორც ბიჭებო, ყველა მანქანა სხვადასხვანაირად ტუნინგდება, ყველა ერთნაირად არ ტუნინგდება. ზოგს აქვს მაგალითად სპოილერები, ზოგს არ აქვს, ზოგს უფრო მაგარი სპოილერები აქვს და სხვადასხვანაირად ტუნინგდება სხვადასხვა მანქანა, როგორც ყოველთვის. ხო ესე აი გუშ? კი ძმაო. კაი იქით. მიდი აბა გიო და ჩემ მოტოციკლეტს იმენა ვერც ერთი დისკი ვერ ისამხელი რა. აჰა, მოვედი ჩემ სახლში. ირო, მოდი ჩემთან რა. გაიგე? მოდივარ ახლა. ჩემ ბაითში მოდი ძმაო, მე იქამდე ავიღებ მანქანას. ა თუ არა, მოდი რა ვქვი, გარაჟში არ უნდა მოხვიდე შენ რომ გააკეთო? ხო, მაგრამ მე მეორე გარაჟში უნდა მივიდე ბიჭო. შენ ხო შეგიძლია იქაც შემოხვიდე? რომელი მანქანა შევაგდოთ ტუნინგში ბიჭები? მოდი ეს შევაგდოთ. დღეს ეს შევაგდოთ ტუნინგში რა გამოვა ერთი მაინტერესებს. ზოგი მეუბნებოდა რომ აგე ის აი ეს მანქანა რა, აი ის შიგნით რო დევს. მკვდარი რო დევს შიგნით. ეგ დაატუნინგეო, მაგრამ აგაზე არ ვიცი ჯიგარო. ამას ჭერი რატო არ ეხდება? ორჩი გიო. სადა ხარ ლომბო? მე ჩემ სახლში ვარ, ე? აუ, შენ რამდენი სახლი გაქვს რა გავიგო სადა ხარ? აი კლასიკური მანქანები სადაც არ მყავს იქა ვარ, ე? კლასიკური მანქანები სადა ხო, შენ რა ადგილზე იმყოფები, მითხარი? აა, იქ ხედავ. ბიჭო, იცი რა უნდა ქნა, აი სახლს იცი რა უნდა გაუკეთო, გიო? რა? რომელ სახლშიც არ ყავს კლასიკური, უნდა დააწერო, სახლს უნდა დააწერო კლასიკური მანქანები. გაიგე? და ეგ როგორ უნდა დავაწერო? მე რა ვიცი. მაინკრაფტში კი არა ხარ ბიჭო. იცი როგორ აი? ისინი რო არის ხოლმე, ხო იცი, სვეტაფორებთან რო ხოლმე კარტელები, გადასახვევი აქ არის, გადასახვევი იქ არის, ხო იცი? ეს წითელად შენახარ? არა. ჰა? მაგას ახლა ვიავწევ, ძმაო, არა ვარ. აუ, ახლა ეს რა კლასი. გადავაპაცი შიგზე თორე არ მიფეთქებენ ახლა. ნახე, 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 შეხეთ, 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 შეხეთ. იკუშ სადა ხარ, მოდი ჰა? და რომდე ვინ დაიცა მოვუხვიო. პაციფიკზე გადავიდი. გადადი, მიდი რა, თორე თვის წაიღებენ ახლა, არა გვცალია მაგისთვის ძმაო. წამო და შენ ვერ შემოხვალ იმ გარაჟში, ე? ჰა? რა გარაჟში? აი და ირაკლი. რას აწყობ, მაგას აწყობ? აბა რა, ძმაო. ნახე რა გიჟი გამოვა. მიდი აიღე გაიარდო და დაატუნინგდე, კაი? მეც მან გადავიღო მერე ვიდეო და. ხო, დაიწყე მერე შენც, ე, თუ არა? ბიჭო შენ გადაიღე და მერე მე. ხო, კაი, მაშინ მოდი მე გავთიშავ ეხლა ცოტა ხანი შენც მოაგვარე ისა და დავცხოთ ერთად, კაი? კაი. ეხლავე დაგიბრუნდებით ჯიგრებო. და ეხლა და ვაგრძელებთ მეგობრებო, ისევ აქედან ირაკლი წავიდა თავის გარაჟში. მე აქეთ, იმიტომ ირაკლის მანქანას აქ არ შეუძლია შემოსვლა. ასე რომ ვნახოთ ერთი როგორი აეწყობა მაინტერესებს. ნახე რა მუზონი გააჩნდა Snoop Dogg-ი. პიმ პირიმ პიმ პიმ. ეხლა რაც შეიძლება მალე ავაწყობ. შევიდეთ ეხლა. ვისაც არ მოგწონთ ბიჭებო ტუნინგი, შეგიძლიათ გადაახვიოთ და უკვე ნახოთ იქიდან საიდანაც გაგისწორდება ეს. ვაუ, შეხედე რა გიჟობა დადგა ჩემი. ეს გავაყენე. ოუ, მაგარი, სასწაულია. ეს ჩემსაც ვნახავ რა. ყველაფერი დავაყენოთ მაღალ დონეზე. თავიდან მიყვეთ 100%. ეს რა პარჩეს. ვოუ! ეს რა არის? მოიცი. აა, შიგნითი ანუ რკინა. რა გიჟი დაეწყობა ნახე ახლა. სალონში. გვინდა რა თქმა უნდა, გვინდა. ოუ. მალე ახლა ეგრე. ეს დავაყენოთ. ეს რა არის? აა, ესეც ესე ჩაპა. ფრენო, ანუ ტორმოზი, მატორიც. ეს დავაყენოთ. ამის ფერი, რამე ფერიც აქვს? ესე მატორი. კაი რა, ეს რა მასხარაობა მაშინ. თავისები რა თქმა უნდა ისე. ეს ბომბა. ეს დავაყენოთ. კაპოტი. ეს დავაყენოთ, უფრო კაი პუნქტია თუ არა, ეს ჯობია ესე. ეს კაპოტი. ფილტრი. ეგ მერე ვნახოთ კაპოტი, მოდი ჯერ კაპოტს თავი დავანებოთ. ეს უფრო კაი უნდა იყოს. დავაყენოთ ეს, ლომებო. და დავაყენოთ ყველაზე ძლიერი მატორი. ნახე რამდენი მატაია აქ, შეხედეთ. რატომღაც ეს სიგნალი მეუღალე. ძალიან ბევრს უმატებს. რა. გრუჩიტელები, ო, ესენი. ეს აფეთქება არ გვინდა. აუ, ეს გვერდზე ისინი არ მოვასწრე. რა, ეგ ნეონები ვიყიდოთ. კარგი უნდა ეწოს. არა, იყოს ესე. კარგი უნდა აეწყო. ვაუ. შეხედე, ანუ როგორ დაუკრას გიჟობა. ეს დავაყენეთ. დავაყენეთ რა, ანუ შევახამებ ერთმანეთს. ეს ეს დავაყენეთ. დან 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 დან. შავი. მალე ჰა? ოი, მე ესე დავატანე. ესე, კაი, გაჩუნდი ახლა. ურა, ნუ კრასკა ვნახოთ ეხლა, ანუ რა კრასკა. საო, კაია, უხდება ესაც. და რო ახდი ბაგაჟნიკს ხალხი იტყვის, ვა, ნახე ტიპს რეები დაყვეთ. ეს დაბლოკილია. შიგნიდან. ვა. ძალიან ესაც მაგარია. ეს არ მინდა, მეტა. ეს ცოტა ისე არა, ეგ არ მინდა. მე მგონი პირველი ყველაზე კარგი იყო ბიჭებო. ან ეს, ან ეს. ესეც კაია. ეს დავაყენოთ. ეს დავაყენოთ. ფერი შიგნიდან. ფერი. ო. მოდი აბა ვნახოთ შავში როგორი იქნება. შავში მე მგონი ლამაზია. აი ესე. ეს წინ. აუ რა კაცობა, ესენი მაგრად მევასე ვა. არა, ის მევასება, მაიმუნი რო ეგ კაცი მევასება. აი ეს უფრო მაგარია. ვაუ. იპას ოქროსფერო. ო, შეხედე. არაფერი აღარ გაქვს. ეს ეს არა. აღარ რა ეთქვა. მოდი ეს დავაყენოთ. ფერს რო შევუცვლით, მერე ძალიან მაგრა გამოჩნდება. ცენტრს ცოტა ეთქმი. დადგა. რული. მალე რატო ჭირდება? დავაყენოთ, მოდი. ეს პასატკა. ესეც კარგია, მაგრამ უკეთესი. ესაც უხდება. აუ, რა კაი ფერია მართლა. მომეწონა საკმაოდ. მოდი ეს დავაყენოთ. უბრალოდ თუ შავს უნდა აწვევ, სხვა ფერიც ააწვევ, ამჯერად ავაწყობ ჯიგრებო სხვა ფერს. ესეც მეორე მატა. ტურბო. უფ, ყველაზე აა ესე ესე მაგარია. აი ეს, თუ ეს ჯობია, ეს უფრო პრიკოლია. ქუდიანი. პაკრიშკები დრო და ესე. ეს რა რატომ აუ ესენი არ მიყვარს. ჩვენ უნდა დავაყენოთ სხვა პაკრიშკები. ვაუ, შეხედეთ. ვა! სუპერ კაკიტა. ნახე რა გიჟობა ეს უფრო დიდი ხმა ექნება. ცა ესე? ცა, სად გავდივარ? აი ამის ფერები დავაყენოთ, მოდი დავაყენოთ მანქანის ფერი. ამ მანქანას ალბათ ამ ფერზე დავტოვებ, ბიჭებო, მე მგონი უხდება კიდეც. ტუ ჩვენ გვინდა უნდა ეწეროს ნარანხა. ასურ პ პ პ პ პ პ როხო, წითელი, არ როხო, ანუ წითელი ნარანხა. აი ეს დავაყენოთ. მე მგონი აქ ყველაფერი მოვრჩით. ლურჯი ისინი დავაყენოთ. ნეონები. დავაყენოთ ნეონებიც უფრო ბლატნოვი გამოვა ჩემი აზრით, ბიჭები. და დავაყენოთ ამარილიო, ნარანხა, აი ეს. მანქანის რა მოუხდება ჩვენს მანქანას? მე მგონი უხდება რა ისეთ პუნქტში. და მერე თუ არა და მერე შევცვალოთ, ეგ არ არის პრობლემა. ოჰოჰოჰოჰო, აი ესენი მაინტერესებდა შეხედეთ. ო, ესაც მაგარია. ესაც ოჰ. შეხედეთ. ესაც მაგარია. ეს ტიპური განგსტერული ტუნინგი რა, ესეთ მოდში. DS დავაყენოთ, ა? უფრო გიჟური ჩანს, ეგრე ჩემი აზრით. თუ არა მე რა ყველაფერი შეცვლა შეგვიძლია კაცო, ეგ არ არის პრობლემა. ეს იყოს რა მოკლედ რა. დავაყენოთ. არა უპრიალებდეს ეგეთი დავაყენოთ თუ ვაფშე გადავ რომელი ეს? არ ვიცი ახლა სხვა მანქანებზე რა მიყენია, მოდი ეს დავაყენოთ. როგორც ტუნინგი გვაქვს აი ეს ცეცხლის პონჩი რაღაც ეგეთი. ესე. აქ შეგვიძლია ნომრები წინიდანაც ძალიან მაგარია. დისკი. მოიცა, აქ რაღაც დისკები. ა მოდი ეს დავაყენოთ. კაი იქნებოდა ნომერი რო დგებოდეს, მაგრამ ლომებო არ დგება ნომერი. აი ეს დავაყენოთ. ნუ შევუთავსოთ ეხლა ფერს რა ისეთ პონტში. არა. მატრიკულა დავაყენოთ. გტო? მურმას გავიქცე, ა გიო კაცო, ეს დაფარული. აუ ბიჭო რა. რო პონტი. დავაყენოთ ჯორჯია და დავაყენოთ შავი ნომერი. აუ ბიჭო რა, გიო გიო. მეტალისადო. როგორ არ მაჩა და მიშომა რა. კაი რა მიშო რა ძმაო. აუ ესაც მაგარია. აუ ბიჭო რა. გადი ესე. მე მგონი ის ფერი ჯობდა რაც გვეყენა კლასიკ. აუ ბოლომდე არ ვერ დავასრულე მანქანა რა. მოდი ეს ფერი დავტოვოთ რა ფერიც არის. ესე, კრევ. არა. მილიცია როგორ ეს ყველაფერი ესე პინტურო დავტოვოთ. ახლა სად არის გარაჟი და გაიგე კიდე. სად არის? რომელი ჯობა? მე მგონი ეს უფრო მაგარია, ეს დავტოვოთ. გაყიდვა არ გვინდა. იქ ვიღაცა მოკლა. ეს რა არის? აა, აჰა, კაი, ესე. გამოვხდო გარაჟიდან. არ ვიცი ვინ მოკლა სად. რატო ჭედავ ეხლა რა გინდა? აა ბიჭო. მაგარია დო. ესეც მაგარია. რატო ჭედავ? დავაყენეთ. ტურბოც დავაყენოთ. ირო მე ვრჩები იკა. რაც მორჩები ახლა? აა ეს ისენია ორიგინალი. ო ო ო. რომელი ეს მიყენია უკვე? არა, არც ეს. ცადე მოიცა. ესენიც არა, არც ეს. ერთი მომეწონა, აი ისინი დავაყენოთ რა. ადი ესენი დავაყენოთ, ამაზე აი ესე. ესენი არც ერთზე არ მიყენია მე მგონი. შევაგდოთ ეს დადგა. მე გავდივარ გიო. გაიგე? ჰა? მე გავდივარ სერვერიდან. რატო? ჭედავს ბიჭო რავი რა უნდა ახლა შემოვიდე. კაი, მიდი. დავაყენოთ, მოდი. ეს დავაყენოთ. ეს დავაყენოთ. შემოხვალ ახლიდან? აა. აჭედა რავი ბიჭო რა უნდა რა ვერა და ვერ გავიგე რა უნდა. ეს აუ ეს სხვა ფერი მაინც იყოს კაი იქნებოდა. ესე. ანტიგაზ დავაყენოთ რომ პარკში არავინ დაგვიხეთქოს. და ალბათ ამეებს დავაყენებ რა. ან ესენი იყოს. ესენი რა, ეს ისინი არ გვინდა. და ფანჯრები შავი. კაი ბიჭებო, ეხლა მე გადავალ ირაკლის სერვერზე და ეხლავე დავბრუნდებით. და ვაგრძელებთ ჯიგრებო, ისევ აქედან ირაკლიმ დაატუნინგა თავის მანქანა და ნახე რა. გავაკეთე, შენ დაამტვრიე. ნახე რა დღეშია ეხლა, აუ, გააკეთე რომ უფრო კაი გამოჩნდეს, მიდი. შენ დაამტვრიე ძმაო რა პონტი არის. კაი რა. ნახე რა დღეს ჩაო. შეხე რა გიჟი მყავს ეს. 430 დოლარს ამთხოვს რომ გააკეთეო. 430 დოლარი ვალი მექნება ძმაო შენი. როზე მომეცი? გაიგე? შეხედე. აქ 430 დოლარს ჩემ მანქანაში ჩაგსვამ და ისე გადაგიხდი ძმაო, სხვანაირად რა ვქნა. შეხედე ბიჭო. გინდა? არ მინდა, აუ. მოდი აბა მანახე. ვიკა. დაჯექი მოდი. გადმოდი. გაიცი აბა? აბა ეხლა შენ იცი არ დაამტვრიო რა. არა ძმაო, აუ რა ხმა აქვს ე? ხო გიშია. ო მაგარი. აბა ერთი დავით გაირო თუ არ დაიმტვრა მაგარი მანქანაა ძმაო. კაი რა, ეხლა თუ ძალით დაიჯახე დაიმტვრება. არა ძმაო, რა ძალით. რას გეუბნები? ძალით. ნახე, შეხე, იკუშ, როგორი მივდივარ. მად მოვდივარ გიო. ეს ტყუილა იდგა მანდ, ზედმეტი იყო. და დაიჯახა უკვე რაღაც. შეხედე რა გიჟი. შეიძლება მეც ვიყიდო იკუშ ეს. ხო. გაიგე? მე ვაფშე არ დაგი. მე მომცემ უფლებას რომ ვიყიდო? ჰა? მომცემ უფლებას რომ ვიყიდო. იყიდი აჰა ხო. ოჰო, ნომერი იკა. აუჩ. იკა ბიკა. მოდი ხარ ე? ხო, გააჩერე ეხლა მაციო. გეყოფა ეხლა. მოდი ერთი მინიატურა გავაკეთოთ, ე, მოდი. მინიატურა იკუშ. მინიატურა. ბიჭო, რატო ჩამინტვრიე ფარი? სიო, შენი 430 დოლარი აღარ ამართებს. რა აქეთ შენ აგმართებს ჩემი ფული. რა ჩაგიმტვრიე? წავიდა მინიატურა სასტავი. აი ესე. მიდი ძმაო გადამიღე. აი ეგრე ახტუნავა, მიდი. მიდი გიო. შენ შეგეძლია. კაი მინიატურას დავიჭერ. ეგ არის ძმაო, საღო. თუ მინდა ამასაც ვახტუნავ, მინდა? ბიჭო, ერთადერთი შენი მაქანის რაც არ დამევა ძმაო, გამოგიტყდები. ფერი. დისკები ძმაო. გიო, ცექს სრიალებს და მაგ გუნდში. გიო. გაიგე? ჩემი მაქანის დისკები ნახე რა გიჟია. ეგ ეს სრიალებს და მაგ გუნდში დავაყენე ესე თორე. შეხედე. წავ რა ეხლა გიო, გზას გამოგზავნე წავიდეთ. შეხე შიგნიდან. ე ნახე ეს თვალი ანთებს ე. აუ რა გიჟობა. <laughs> აა ზღურე. ჩაიხედე ჩემს სალონში რა. ხო, აბა. შეხედე ბიჭო აუ ის წინ ფილტრი რომ იყენი აქ გზას ვეღარ ავხედავთო. შეხედე. ჰა გიო. ჰა. წამო რა წავიდეთ გინდა გზაზე? მიდი ძმაო. მოდი აქ დავემშვიდობები მე ახლა ჩემ მაყურებელს იკუშ, მოდი. მოიცა, მოიცა, მეც, მოიცა, მოიცა, მოიცა. შენთვის სიურპრიზი მაქვს, მოიცა. შეხე, შეხე, შეხე. ერთ წამი, ერთ წამი. მოვალ, იყავი მად მოვალ, ერთ წამი. რაღაცას დავეჯახეთ. გიო. ჰა. იყავი მად მოვალ ერთ წამი რა. უფრო სწორედ რაღაც დაგვეჯახა, კი არ დავეჯახეთ. გაიგე? მოდი ძმაო. ძმაო, მოვალ ეხლავე რა. ნახე, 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 აუ რა გიჟობა. აუ, მაგ მანქანას რა ქვია ე? ფარები ჩამიმტვრიე რა. ვინ ჩაგიმტვრია? შენ? მე არაფერი არ ჩაგიმტვრია. არა და რა გიჟი იყო ტო. ახლა წავიდე. მოყავშეთ ისეთი ე? ხო. ჰა? ხო და მაგ მანქანას რა ქვია თქო? აუ, ნუ აღარ მახსოვს ძმა. ე, მანქანას აწყობ და არ გახსოვს. აიცა გეტყვი ბიჭო, ნუ წუწუნებო აი იმედში. ამას ქვია ტ ტ მოიცა არა, ამას სხვას გამოვიყვან. ალბანი ბუკანერ. ირა. ალბანი, ალბანი. ალბანი ბუკანერ. წავალ გავაკეთებ რა ძმა, რა მაგრა გამიბანძე მანქანაში. მოიცა. შეხე, შეხე. რაც უფრო სწრაფად მიდიხარ, ეს სიგნალი უფრო მაგრა უკრავს. რა მელოდე სად მიდიხარ ბიჭო? გავაკეთო რა, გამიბანძე მანქანა. ალბანი არა გიო? კი. რა გიჟობაა ჩემ შეხე. ძალიან გიჟი მყავს ძმაო. დამიწერეთ კომენტარებში ბიჭებო, გოგონებო, თუ კიდე გინდათ რომ გავაგრძელო სხვა მანქანების დატუნინგება, მე მგონი სამი მანქანა აღარ დამრჩა დასატუნინგებელი თუ რაღაც ეგეთი. და მაგით დამთავრდება ტუნინგაობა და მთელი ამბები რა ძმაო რა. და დამიწერეთ თუ გინდათ კიდე მითხარი გიო გააგრძელე დატუნინგება ან აღარა ისე ან ესე და გიო, გაგაგდო ე. ვინ? შენ. გამაგდო? ხო. მაშინ ეგ არაფერი. კაი რა. მე გამაგდო შენ შემოდი ჩემთან ე. აი ეხა მეზარები შემოსულა რა. კაი მაშინ გამაგდო. გავაკეთებ ძმაო. შენ გადმოდი ჩემთან სანამ მე გავაკეთებ. ჰა? მეზარები. ნახე რამდენი გადავიხადე. მოდი გავაკეთე. გაკეთე ჰა? შეხედე ძმაო რა გიჟი გამომივიდა შენ კიდე დამცინი ხარ. შეხედე. მაგარი გიჟია ტო. შენც გყავს ესეთი რა? შენ როგორი ყავს მე რა? მოდივარ შენთან მოდივარ და მელოდე. გადმოხვედი? მოიცა ახლა გადმოდივარ. მიდი ძმაო. აუ რა პონჩი გამაგდო რა. ნახე რა დინამიკები მიყენია შენ შეხედე. მოდი ხა პატარა შეგათვალიერებინებ ჯიქრებო. ხერები ჩავაყენე. გავაღოთ კარებები ყველა აბსოლუტურად. კიდე მოიცა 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 ეს ამით დაგავქავ მანქანას უყურეთ პულტით. დაიქოქა. აქედან ფარებს აანთებ. ისეთ პონტში აანთე რა ძმაო რა. აანთე. ესე. აქედან რადიოს ჩართავ. რა რადიოც შენ გაგისწორდება? რატო არ ისმის ხო? ნუ ერთი სიტყვით არ ისმის ხო, მაგრამ ეგეთ პონტშია რა. რატო არ გაიღო ესე, იმიტომ? ა? გარე იმაში ვარ, ე? ტოდო, მიეცი ახლა, ა? აი ეხლა, აბა ეხლა. მოდი ლომო. მუსიკის ხმა არ ის. არ ისმის მუსიკის. და გადამწვარ დინამიკები დამიყენა მაგის. ნუ ის აქნა ბიჭო ჩართო. ჩართო, მაგრამ არ ისმის. შეხედე ციგნიდან რა მაგარი გამოვიდა ბიჭები. ნახე. აი, მგონი კაია, დამწერთ ბოდიშით. ბოდიშით. დამწერეთ კომენტარებში აბა როგორ მოგეწონათ ფერი, რამე, რა შეცვლიდით, რას არა. და მერე მომავალში თუ კიდე მოითხოვთ დატუნინგებას, რო დავატუნინგებ, გავითვალისწინებთ. ნახე ბიჭო, დაღდი. შეხე, ამხელა მანქანა როგორი უნდა იყოს, მოდი აქ სადახარ? ამხელა მოტორი დგა შვიდ, შეხედე, აუ მაგარი გიჟი. მოაყენე ბიჭო შენი ტაჭკა, მოდი აქ. მოდი ბიჭო, მოდი ჩემთან დააყენე, აბა ერთი რა ყავს ეგეთი. მაგარი და შემოსვლა როგორც ვაკეთებ, შეხედე ბიჭო, შეხედე ჩემ. სადა ხარ, ე? მწვანე. და ბიჭო. აბა. ჩემნაირია აბა თითქოს რა. რა შენაირი ბიჭო. ოღონდ შენი მწვანეა ძმაო, აბა. ნუ შენი სხვანაირი სალონი ნახე, ჩემნაირი მაიმუნი გიყენია ე. მაგარი გიჟია ირო. ნომერი გაქვს ბანძი ძმაო. ა? ნომერი გაქვს ბანძი. ნომერი იყოს, რატოა ბანძი, ძმაო მოიცდე. ეს რა, ვის დაეჯახი აქ სისხლები როა? აი ქალი გავიტანე აქ. <laughs> მოდი ლომობო, მე დღეს აქ დაგემშვიდობებით. <clears throat> იმედია მოგეწონათ ჩვენი ვიდეო. მოდი აქ ნუ მიმტრავ მანქანას ბიჭო, რა მოусვენარია, რა მოუსვენარია, მოდი აქ. ირაკლი. დღეს აქ დაგემშვიდობებით ლომებო, იმედია მოგეწონათ, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ. როგორც ბევრი ითხოვდით რომ დაატუნინგეთო, დაატუნინგე მანქანაო. <sighs> მოვკლავ ამას. ამიტომ დავატუნინგე ჯიგრებო, ასევე დამიწერეთ კომენტარებში თუ კიდე გინდათ. კარგი ეხლა მოვკვდები ირაკლი. <laughs> გაიგე? მოვკვდები, ეხლა უყურე. დაუშვებ ეხლა იცოდე. მეც დავუშვებ ამას. დამიწერეთ კომენტარებში თუ კიდე გინდათ რომ სხვა მანქანებს დავატუნინგოთ, არ ვიცი მე მგონი ორი მანქანა დამრჩა დასატუნინგებელი კლასიკური და მერე უკვე ისენია რა ქვია სპორტული მანქანები და რა ვიცი თუ იტყვით იმასაც დავატუნინგებთ რა. დღეს დაგემშვიდობებით გიორგის ერთგულო მაყურებლებო, აბა ჰე თქვენს ჩაო კაკაო. <laughs>